Ubeduri şemtkova Terjoris munitsipalitetshi mdinare Dzusashi kidev erti adamianis xedari ipoves manamde ki samasholo samsakhuris tanamshovleba tsqlidan sami adamianis xedari amoiqvanes. Daghupulia sopel sazanoshi mtskhorebi mamashuri da stumrad mqopi ori akhalgazrda Gogo. Ra mokhda samtsveras chanchkerze. Mariam Chikovani gvirtsdeba pirdapir etershi. თავდაპირველად გეტყვით იმას, რომ ერთი გადარჩენილი ახალგაზრდა ქალის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია, ის ამ დრომდე კვლავ რჩება სამედიცინო დაწესებულებაში და ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ არის, რაც შეეხება უშუალოდ შემთხვევას, უბედური შემთხვევა თერჯოლაში, სოფელ ზედა საზანოში, გუშინ საღამოს მოხდა მამა-შვილის სტუმრებთან ერთად ჩანჩქერ სამწვერას ჩანჩქერის დასათვალიერებლად იმყოფებოდა რა დროზე, რა დროსაც ჩანჩქერზე მყოფ ერთ-ერთ პირს ფეხი დაუცდა და წყალში გადავარდა. მის დასახმარებლად წყალში ჩავიდა თავდაპირველად მამა, შემდეგ კი სხვა პირებით, თუმცა ისინი მდინარემ გაიტაცა და საბოლოოდ მაშველებმა მდინარიდან 4 ადამიანის ცხედარი ამოიყვანეს. იქ მყოფმა ერთ-ერთმა პირმა მიმართა საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურს, თუმცა მაშველებმა მხოლოდ ერთი პირის გადარჩენა შეძლეს. Amura sobiden çamoşuldu megobretsan ertat ojaqshi. Tiya. Sazano shevir akhlos tsorogen. Tiya. Realvat akhsenes ratsa es varis khadagin safia sazano shi ak. Tiya. Argishana khavia tsaviden suratsevis gadasareba da ets daushta fex. Gadavarda tsqalshi mieshvela meore da im guli alvat guli gaushkda rots amboben. Tsameri amas meorets miqva. Savaraudot es tumari bavshi ra vitsigo tiatori da chamosuli mas dautsurda fexi. Chavida მასპინძელი ასე რომ ვთქვა საშველად, სავარაუდოდ ეს კაცი გულით გარდაიცვალა. ამ ყველაფერს, ამ ფაქტის შემსრულებლად, ვინც იყვნენ იქ ეს ახალგაზრდები, მიეხმარა ბავშვები რა თავისი გადაწყვეტილებით და მოხდა ეგეთი ფაქტი რა, სულ იყო 6 ადამიანი, 6-დან 2 ცოცხალი არის, 4 გარდაცვლილი არის. მე შეგახსენებთ იმას, რომ გუშინ თერჯოლაში მდინარე ძუსაში 4 ადამიანი დაიხრჩო, მათ შორის არის მამაშვილი, გადარჩა ერთი ახალგაზრდა გოგო. ამ წუთებში საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური სამწვერას ჩანჩქერზე მუშაობს და მიმდინარეობს საგამოძიებო სამუშაოები.